მოგესალმებით, ამ ლექციის თემას წარმოადგენს ფარმაკოგენომიკა და ტოქსიკოგენომიკა და ამ ორი დარგის გამოყენება ფარმაცევტულ ინდუსტრიაში. ჩვენ პირველ ლექციებში ვილაპარაკებთ იმის შესახებ, რომ ფარმაკოგენომიკა წარმოადგენს ფარმაკოლოგიის თანამედროვე დარგს და მოიცავს იმ ცვლილებების შესწავლას, რომლებსაც ადგილი აქვთ გენომის აქტივობაში, გარკვეული ნაერთების ფარმაკოლოგიური პრეპარატების, მაგალითად ზემოქმედების შემდეგ. უნდა ითქვას, რომ ორივე ეს დარგი, ფარმაკოგენომიკა და ტოქსიკოგენომიკა, საკმაოდ ახალ დარგებს წარმოადგენენ, მაგრამ ამჟამად საკმაოდ ინტენსიურად გამოიყენება თანამედროვე ფარმაცევტულ ინდუსტრიაში. კერძოდ, როგორც აღმოჩნდა, ამ მეთოდების გამოყენებით, ტოქსიკოგენომიკის მეთოდების გამოყენებით, შესაძლებელია სკრინინგის და კლინიკური გამოცდების საკმაოდ ადრეულ ეტაპზე წინასწარ ვივარაუდოთ გარკვეული პრეპარატების ტოქსიკური ეფექტი სხვადასხვა ორგანოებზე და აგრეთვე წინასწარ შეგვიძლია ვივარაუდოთ, ექნება თუ არა რაიმე ფარმაკოლოგიურ პრეპარატს გარკვეული გვერდითი ეფექტები და რა სახის გვერდით ეფექტებს უნდა მოველოდოთ ამ პრეპარატის ზემოქმედების შემდეგ. აღსანიშნავია, რომ რა თქმა უნდა ტოქსიკოგენომიკური კვლევა საკმაოდ ძვირადღირებულ კვლევას წარმოადგენს, მაგრამ ამავე დროს ეს კვლევა საშუალებას გვაძლევს, რომ ადრეულ ეტაპზევე გამოვრიცხოთ ის პრეპარატები, რომლებსაც ექნება სავარაუდოდ მაღალი ტოქსიკურობა ადამიანის ორგანიზმისთვის და არ იქნას დახარჯული ზედმეტი თანხები ამ ნაერთების პრეკლინიკური და შემდგომ კლინიკური გამოცდებისათვის. რა თქმა უნდა, კლინიკური ტოქსიკოლოგია პარალელურად აუცილებლად უნდა გამოყენებული იყოს ფარმაცევტულ ინდუსტრიაში, მაგრამ ტოქსიკოგენომიკა საკმაოდ სწრაფ პასუხს გვაძლევს იმაზე, ექნება თუ არა გარკვეულ პრეპარატს სავარაუდო ტოქსიკური რეაქცია. რა თქმა უნდა, ამ კვლევის უმრავლესობა ტარდება ცხოველებზე, ძირითად საცეცხლო ობიექტს ამ შემთხვევაში წარმოადგენს ვირთაგვა, მოიცავს ან 5-დღიან, ან 14-დღიან უფრო იშვიათად გამოკვლევას, იმის და მიხედვით, რომელი ორგანოს ტოქსიკურობა გვაინტერესებს ჩვენ და როგორც წესი შეიძლება იყოს რამდენიმე ჯგუფის პრეპარატის ზემოქმედება, კერძოდ გვაქვს რაღაცა საკონტროლო ჯგუფის ვირთაგვები, დაახლოებით 3 სხვადასხვა პრეპარატის ზემოქმედების ქვეშ მყოფი ვირთაგვები. 5-დღიანი და 14-დღიანი პერიოდი აღებულია იმისათვის, რომ მაქსიმალურად მოხდეს გამოვლინდეს გარკვეული პრეპარატის ზეგავლენა გენომის ფუნქციონირებაზე, ფუნქციურ მდგომარეობაზე. რადგანაც 5 დღე საკმარისია იმისათვის, რომ პრეპარატის აბსორბცია მოხდეს, მისი გავრცელება უჯრედებში შესვლა და გარკვეული გენების ექსპრესიის მომატებისათვის, ან პირიქით გარკვეული გენების ექსპრესიის დათრგუნვისათვის. როგორც უკვე ვთქვით, პარალელურად შესადარებლად კეთდება კლასიკური ტოქსიკოლოგიური შესწავლა, კერძოდ დგინდება გარკვეული მეტაბოლიტების დონე სისხლში, ცხოველის მოკვლის შემდეგ ორგანოების მორფოლოგიის შესწავლა ხდება და აგრეთვე შეიძლება შესწავლილი იყოს გარკვეული ქსოვილების პათოლოგია, ან ტერატოგენეზი, შთამომავლობაზე ზეგავლენა, ან რეპროდუქციულ ფუნქციაზე ზეგავლენა. მაგრამ როგორც წესი ტოქსიკოგენომიური კვლევის შემდეგ ჩანს ისეთი ცვლილებები 5 დღის შემდეგაც, რომლებიც არ ჩანს ჯერ ორგანოების დონეზე და შეიძლება კლასიკური ტოქსიკოლოგიური შესწავლით არ გამოჩნდეს რაიმე პათოლოგია გარკვეულ ორგანოში. რა თქმა უნდა, მთლიანად ორგანიზმში არ ხდება გენომის ფუნქციური შესწავლა, არამედ საცდელად ამ შემთხვევაში იღებენ ანალიზებს იმ ქსოვილებს და ორგანოებს, რომლებიც სავარაუდოდ წარმოადგენენ ნაერთის ტოქსიკურობის სამიზნეს. ძირითადად ეს, რა თქმა უნდა, ღვიძლი და თირკმელია, რადგანაც არ ეს ის ორგანოები, სადაც ხდება უცხო ნაერთების, მათ შორის ფარმაკოლოგიური პრეპარატების მეტაბოლიზმი და შემდგომ ელიმინაცია, მაგრამ აგრეთვე ზოგიერთ შემთხვევაში გამოიყენება გული, ფილტვი და სხვა ორგანოებიც. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რომელი ორგანოს ტოქსიკურობაზე გვაქვს ეჭვი.
ხდება ამ ორგანოებიდან მატრიცული RNA-ის მიღება და შემდგომ მიკროარეების მეთოდით, რომელიც ჩვენ უკვე მეორე ლექციის განმავლობაში განვიხილებთ, ხდება გენთა ექსპრესიის დადგენა. ხდება შედარება საკონტროლო და საცდელ ჯგუფებს შორის და ამით დგინდება, რომ გარკვეული პრეპარატების ზემოქმედების შემდეგ ხდება არაერთი, არამედ ხანდახან რამდენიმე ან რამდენიმე ათეულის გენის ექსპრესიის ცვლილება. იმისთვის, რომ მოხდეს გაშიფრა ამ ტოქსიკოგენომიკური შესწავლის, ანუ კონკრეტულად ჩვენ გვაქვს უკვე შედეგი, რომ არის აი ამ გენის ექსპრესია მომატებული, ხოლო სხვა გენის ექსპრესია არის პირიქით შემცირებული, იმისათვის, რომ დავადგინოთ, აექნება თუ არა ამას რაიმე კავშირი ტოქსიკურობასთან, რა თქმა უნდა, უნდა ვიცოდეთ კონკრეტულად, არიან თუ არა აი ეს კონკრეტული გენები დაკავშირებული რაიმე პათოლოგიურ რეაქციასთან. საბედნიეროდ, უმრავლესობა პათოლოგიური რეაქციის და უმრავლესობა ტოქსიკური მექანიზმის მოლეკულური საფუძველის გაშიფრა უკვე მოხდა და ჩვენ ვიცით კონკრეტულად რა ტიპის მოლეკულები და შესაბამისად რა გენები იღებენ მონაწილეობას ამა თუ იმ პათოლოგიური რეაქციის განვითარებაში. აქედან გამომდინარე, საკმაოდ მარტივად შეგვიძლია დავადგინოთ, რომ ამა თუ იმ გენის ექსპრესია დაკავშირებული იქნება გარკვეული ტიპის ტოქსიკურ რეაქციასთან. გარდა იმისა, რომ წინასწარ დავადგინოთ იქნება თუ არა ამ ნაერთის მოქმედა ტოქსიკური მექანიზმისთვის, ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ გარკვეული უსაფრთხოების ფარგლები, ანუ კონკრეტულად რა დოზაში არის ეს ნაერთი უსაფრთხო და არ იწვევს გარკვეული გენების ექსპრესიას, ხოლო რა დოზის შემდეგ იწყება მისი ტოქსიკური ზეგავლენა ორგანიზმზე და გარდა ამისა შეგვიძლია ვილაპარაკოთ გარკვეული არასასურველი გვერდითი ეფექტების პროგნოზირებაზე. ესეც რა თქმა უნდა იქნება დაკავშირებული გარკვეული გენების ექსპრესიის ცვლილებასთან. Ну, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს კვლევა ძირითადად მოიცავს 5-დღიან პერიოდს, მაგრამ ეს აღნიშნავს იმას, რომ ამ შემთხვევაში არ უნდა ჩატარდეს სრულფასოვანი ტოქსიკოლოგიური შესწავლა. მიღებული შედეგების ანალიზი საკმაოდ მარტივია, იქიდან გამომდინარე, რომ შექმნილია მონაცემთა ბაზები, სადაც არის მოთავსებული ყველა ის გენი, რომლის ექსპრესიის ცვლილება დაკავშირებულია გარკვეულ ტოქსიკურ რეაქციასთან, ან გარკვეული ფიზიოლოგიის აღმოცენებასთან და განვითარებასთან. სხვილ ფარმაცევტულ კომპანიას აქვს ასეთი თავისი ბაზები, ხოლო წვრილი კომპანიების შემთხვევაში მათ შეიძლება ისარგებლონ ელექტრონული ბაზებით, ეს როგორც ესე კომერციული ბაზები, ანუ მათი გამოყენება ფასიანია, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ არის საჯარო მონაცემთა ბაზებიც, სადაც წარმოდგენილია ძალიან ბევრი გენი, რომელთა ცვლილება ასოცირებულია გარკვეული ტიპის ტოქსიკურ რეაქციასთან. ასეთი ბაზების, საჯარო ბაზის ერთ-ერთ მაგალითს წარმოადგენს CEBS, ეს არის Chemical Effects and Biological Systems. და აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ის მონაცემები, რომლებიც არის ამ ბაზაში, ძირითადად მოპოვებულია ვირთაგვების გენომზე, მხოლოდ მცირე ნაწილი არის ის, რომელიც უჯრედული კულტურის გენომზე არის მოპოვებული, ანუ ადამიანის ორგანიზმზე, ამ შემთხვევაში ლაპარაკი უჯრედულ კულტურაზე, და საკმაოდ მცირეა ის მონაცემები, რომლებიც მოპოვებულია თაგვების გენომზე. უმრავლესობა მაინც არის ვირთაგვების გენომზე. როგორც უკვე აღნიშნეს, შესაძლებელია, რომ საცდელს და საკონტროლო ჯგუფს შორის მოხდეს არამედ რამდენიმე ათეული, შეიძლება ასეულიც კი, გენის ექსპრესიის ცვლილება. ამ შემთხვევაში ძირითადად იდენტიფიცირებას იწყებენ იმ გენებიდან, რომელთა ცვლილება ყველაზე მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში და ყველაზე დიდია ის გადახრის სიდიდე საკონტროლოდან ამ შემთხვევაში. და ძირითადად ხდება ამ გენების იდენტიფიცირება, არია თუ არა ეს გენები დაკავშირებულია რაიმე სახის პათოლოგიასთან. ამ შემთხვევაში, როგორც უკვე ვთქვით, შეიძლება არაერთი ჯგუფის პრეპარატი იყოს გამოყენებული, არამედ რამდენიმე პრეპარატია. შეიძლება შევადაროთ არა მხოლოდ საკონტროლო ჯგუფს, არამედ თვითონ ასაცდელი ჯგუფების გენომური აქტივობა ერთმანეთს, კერძოდ შეიძლება გამოყენებული იყოს როგორც ერთი
ჯგუფის სამი სხვადასხვა ჯენერიკი, სამი სხვადასხვა ფარმაკოლოგიური პრეპარატი, ასევე შეიძლება იყოს სამი სხვადასხვა ჯგუფის პრეპარატი. გარდა ამისა, უნდა აღინიშნოს, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ წინასწარ შეგვიძლია ვივარაუდოთ, თუ რომელი ორგანოს ტოქსიკურობასთან გვექნება საქმე, რადგანაც ძირითადად ის გენები, რომელთა ცილოვანი პროდუქტები მნიშვნელოვან როლს თამაშობენ გარკვეული ორგანოს ფიზიოლოგიაში, შესაბამისად ამ გენების ექსპრესიის ცვლილება დაკავშირებული იქნება იმ კონკრეტული ორგანოს ტოქსიკურობასთან. ასე მაგალითად, თუ შეიცვალა კონკრეტულმე გენის ექსპრესია და ამ გენის ცილოვანი პროდუქტი მნიშვნელოვან როლს თამაშობს ღვიძლის ნორმალურ ფუნქციონირებაში, შესაძლოა, რომ ამ შემთხვევაში საქმე გვექნება ჰეპატოტოქსიკურობასთან და ჩვენ წინასწარ შეგვიძლია ვივარაუდოთ ეს ჰეპატოტოქსიკურობა.